მე გიორგი ვარ დათუკიშვილი და წარმოგიდგენთ Microsoft Office-ის PowerPoint-ის 2016 ვერსიას. განვიხილავთ Insert მენიუში screenshots, ცარიელ სლაიდზე შეგვიძლია ავიღოთ Insert მენიუდან screenshot-ი, რომელსაც თუ დავაწვებით, გამოვა ჩამონათვალში სწორედ ის ფანჯრები, რაც PowerPoint-ის უკან არის გახსნილები. მაგალითად, აი ნახეთ, მინიმიზაციის შედეგად გამოჩნდა Word-ის დოკუმენტი და გამოჩნდა ასევე My დოკუმენტების ნაწილი. თუ შევალთ screenshot-ში, უკვე რჩება მარტო My დოკუმენტები, დავაწვებით და როგორც ხედავთ, ჩაჯდება სურათის სახით სწორედ ის სკრინი. მაგრამ თუ დავუშვათ გვექნებოდა Facebook-ი გახსნილი და მივცემდით ბრძანებას insert screenshot-ი, გარდა იმისა, რომ აქედან შეიძლება და Google Chrome-ი ჩამჯდარიყო, მაგრამ შეიძლება ინტერფეისს არ აეღო სურათი, შეგვიძლია გამოვიყენოთ screen clipping-ი და უკვე გამოსულ ფანჯარაზე გამკრთალდა, როგორც ხედავთ, ნაწილი, შეგვიძლია კონკრეტული ნაწილი მოვჭრათ და აი ეს ნაწილი როგორც სურათი ასე ჩაჯდება. ეს გახლდათ PowerPoint 2016-ის სკრინშოთები. ვნახოთ შემდეგ ვიდეოში უკვე შეიფის ჩასმა, ანუ გამოსახულების ჩასმა და ტექსტბოქსები.